ახლა კი ერთად ვნახოთ თუ რა სიახლეების ნახვა შეგვიძლია დიანიოს ჯიზე. შოთა სადაღაშვილი გვერდება პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით შოთა. მოგესალმებით, მე მოკლედ გიყვებით იმ სიახლეების შესახებ, რასაც წაიკითხავთ ჩვენ საიტზე dianews.lg. ბათუმის მე-14 ბაღში გამოძიება ბავშვზე ზალადობის მუხლი დაიწყო. საგამოძიებო ორგანოსა და სახალხო დამცველის აპარატს ერთ-ერთი ბავშვის მშობელმა მიმართა. ინგა დავითაძემ, რომელიც სოციალური სააგენტოს თანამშრომელია, პარაზიტებზე ანალიზების აღების პროცედურა გააპროტესტა. მშობლის განცხადებით, ბავშვებს ერთმანეთის თანდასწრებით აშიშვლებდნენ. არ იყვნენ ინფორმირებული მშობლები და არც ჰიგიენის ნორმები იყო დაცული. მისივე თქმით, მისმა შვილმა სტრესი მიიღო და მასთან ფსიქოლოგები მუშაობენ. ბრალდებებს უარყოფენ ბაღში. ბაღის დირექტორის მაია ხუხუნაიშვილის თქმით, ზალადობას ადგილი არ ქონია. პროცედურა უმტკივნეულოა და ბიჭებსა და გოგოებს სალ-სალკე უტარდებოდათ. სასტიკ მკვლელობაში ბრალდებულ ვეფხია ბაქრაძეს დღეს აღკვეთის ღონისძიება შეუფარდებენ. რამდენიმე საათში გახდება ცნობილი საჟელის რაზომას გამოიყენებს სასამართლო ბაქრაძის წინააღმდეგ, რომელმაც რამდენიმე დღის წინ თაკო გამრეკელაშვილი მცირეწლოვანი შვილების თვალწინ მოკლა. პროკურატურა დაკავებულისთვის პატიმრობას მოკლულის ოჯახი კი უვადო თავისუფლების აღკვეთას ითხოვს. ბრალის დამტკიცების შემთხვევაში ბაქრაძეს 16-დან 20 წლამდიან უვადო პატიმრობა ემუქრება. ბარნოვის ქუჩაზე მოკლული თაკო გამრეკელაშვილის შვილები დღეიდან ფსიქოლოგების მეთვალყურეობის ქვეშ იქნებიან. ოჯახმა გუშინ დახმარებისთვის სახელმწიფოს და არასამთავრობო ორგანიზაციებს მიმართა. თაკო გამრეკელაშვილის მამის განცხადებით, ბავშვების ფსიქოლოგიური მდგომარეობა მძიმეა. მკვლელობა ბარნოვის ქუჩაზე 13 აპრილს საღამოს მოხდა. მოკლული 1993 წელს დაბადებული თაკო გამრეკელაშვილი, რომელიც არსებული ინფორმაციით ცირეწლოვან შვილებთან ერთად დასთან იმყოფებოდა, ის სახლში ბავშვების თვალწინ მოკლეს. საქართველოს ხელისუფლება ყველა საერთაშორისო მექანიზმს გამოიყენებს იმისთვის, რომ მარჩილ ტატუნაშვილის მკვლელობის შესახებ ობიექტური გამოძიება ჩატარდეს. ამის შესახებ განცხადება სახელმწიფო მინისტრმა ქეთევან ციხელაშვილმა გააკეთა. მინისტრი არაკონკრეტებს და აყენებს თუ არა ქართული მხარე არჩილ ტატუნაშვილის შინაგანი ორგანოების გადმოცემის მოთხოვნას ერგნეთში ინციდენტების პრევენციის და მათზე რეაგირების მექანიზმის შესახებ შეხვედრაზე. არჩილ ტატუნაშვილის ცხედარი ოჯახ შინაგანი ორგანოების გარეშე დაუბრუნეს. ამის გამო კი საქართველოში ცხედრის ექსპერტიზა ჭიანურდება. ერევანი. აქციის მონაწილეები და სამართალდამცველები სწორედ იმ დროს ელოდებიან, როდესაც პარლამენტმა პრემიერ-მინისტრი უნდა აირჩიოს. ერთადერთი კანდიდატი კი ყოფილი პრეზიდენტი სერჟ სარგისიანია. მოსახლეობა პარლამენტის შენობამდე დეპუტატების შეშვებას არაპირებს. სამართალდამცველებმა კი პარლამენტის სრულფასოვანი მუშაობა უნდა უზრუნველყონ. ადგილზე რამდენიმე ასეული პოლიციელი და მძიმე ტექნიკა ამობილიზებული. პარალელურად საფრანგეთის მოედანზე მატულობს დემონსტრანტთა რაოდენობა. ერევანში საპროტესტო აქციების დროს პოლიციასა და დემონსტრანტებს შორის შეტაკებებისას სულ ცოტა 46 ადამიანი დაშავდა. ერევანში ქვეყნის მოქალაქეები სომხეთის პრემიერ-მინისტრად ყოფილი პრეზიდენტის სერჟ სარგისიანის არჩევას ეწინააღმდეგებიან. ასეთი იყო ამდღისთვის განვითარებული მნიშვნელოვანი სიახლეები ინტერნეტ სივრცეში. თქვენ კი თვალი ადევნეთ ჩვენს საიტს, რომლის მისამართია dianews.lg.